საგანგებო ვაჟა ჭარდაშვილი სამაგისტრო განათლებით ეკოლოგი, სამაგისტრო განათლებით ბიოლოგი, მეორე განათლებით ვეტერინარი ექიმი. ამასთანავე თუ იმეს არ ახსოვს, კოალიცია ქართული ოცნების თხოვნით ვიყავი მათივე საარჩევნო პროგრამის მეოთხე თავის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მართვის თავის ავტორი, იმ თავისა, რომელსაც ეხლა არღვევენ პირდაპირ და აქ ამ შემთხვევაში ვერავის დააბრალებენ აღნიშნულს. არანაირ კოჰაბიტაციასთან ეს დაკავშირებული არ არის, არანაირ პოლიტიკურ ხელშეშლასთან მიხეილ სააკაშვილის ან რომელიმე სხვა მხარის მიერ, რომელიც პირადად ჩემთვის მიუღებელია ან სხვა ბევრი ადამიანისთვის, ეს დაკავშირებული არ არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ საარჩევნო პროგრამა, რომელიც ჯიბეშიც მიდევს ერთი გვერდი აღნარიდი აქედან, პირდაპირ ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი, როგორც კოალიციის ლიდერი, ისევე როგორც ექვსი პარტიის თავმჯდომარე და ეს ექვსი პარტია, რომელიც კოალიციაში შედიოდა, პირდაპირ აცხადებდა წინა საარჩევნოდ, რომ ისინი აპირებდნენ საქართველოში აეგრძალათ, სიტყვა აეგრძალვა არის მოყვანილი აქ, დიდი ხესების შენებლობა. ამაზე კატეგორიული ამ დოკუმენტში სიტყვა ვერ იქნებოდა. სამწუხაროდ დღეს აი ამ პროგრამას, აი ესე თავზე გვახევე და დარწმუნებული ვარ, რომ კახი კალანძეს აქვს კორუფციული ინტერესები. ისევე როგორც მის მოადგილედ და ისინი ლობიგებენ არა სახელმწიფო ინტერესებს, არამედ საკუთარ ბიზნეს ინტერესებს, საკუთარ ფინანსურ ინტერესებს და ამას ჩვენ არ დაეუშვებთ არცერთ შემთხვევაში. ჩემს აგზავას პირდებოდა, ხაიში ჩადიოდა და მოსახლეობას პირდებოდა, რომ არ იქნებოდა ეკლესიები დაფორილი მათი ბუნება და მათი საკარი და მათი წინაპრების საფლავები და დღეს ახლა საუბრობს ვიღაც სპეკულანტებზე. მე მაინტერესებს, ბიზნეს ევანიშვილი მაშინ სპეკულირებდა ამ თემატიკით თუ ახლა სპეკულირებს, როცა ამას აკეთებს. ამიტომ კარგად შევახსენოთ მას, რომ ეს ქვეყანა ერთი პირის ვერ იქნება, რაც საერთოდ დამსახურება ქონდეს ამ ერთ პირს საქართველოს წინაშე. ივანიშვილს აქვს დამსახურება, მაგრამ ის ამ დამსახურებას საბოლოოდ თუ არ დაატყურებს და წყალს არ გაატანს, ძალიან კარგი, იმიტომ რომ სამუდამო ვერავინ იქნება, მათ შორის ეს ბატონი ბიზნესი. დიდი გამარჯობა. მე ასე უპასუხებდი, როდესაც სახლი იწვის, როდესაც უკვე ცეცხლში ინთქმება ყველაფერი და კაცი ცეცხლის ჩასაქრობად სახურავზე ავა, იმას არ უნდა წამოაძახო პროფესიონალი მეხანძრე, რატომ არ აკარო. დღეს აი ასეთ მდგომარეობაში ვარ ჩვენ. ამიტომ ყოველ ადამიანს განურჩევლად იმისა, იქნება თუ არა ის პროფესიონალი, აქვს უფლება ავიდეს სახურავზე და ეს ცეცხლი ჩააქაროს. ესი უნდა შენებულიყო და ნახევარი სვანეთი ყובה წყალქვეშ. რისი უფლებაც არავის არ აქვს და თელი ნახევარში ვიგულისხმე, თები და ის ვიგულისხმე, თქვენ ახლა ტერიტორია ვსტული, სადაც სამოსახლოა და მე თებს და კლდეგრესაც გულისხმობ ყველაფერს. აი ამის უფლება ნამდვილად არავის არ აქვს და მე იმედი მაქვს, რომ გამოძებნით საერთო ენას. ბოლო და ბოლო ის ადამიანები კი არა ციკლოპის თვალით რომ დახურებენ ადამიანის ბედს, არამედ ისეთი ადამიანები და ჩემო ირაკლი გახსოვ შენ ცხონებულ მერაბ კოსტავასთან ერთად რომ ჩავედით მაშინ სვანეთში აი პერიოდში და შედეგი გამოიღო იმან და მე არ მგონია ახლა კომუნისტური ხელისუფლება უფრო გონიერი გამოჩნდება ვიდრე დღევანდელი ხელისუფლება. ამას ნამდვილად არ უსურვებდი მე. უნდა მივიჩენოთ იმაზე რომ არ უნდა აჩვენდეს. ამაზე კარგავდროს მე მგონი ამას ბატონები ხელისუფლება ყველა დროის ხელისუფლება ისტორიულად არის ჩათრაკი და არარაობა ყველა ხელისუფლება მაშინ ეროვნული მოძრაობის დროს ქართველ ხალხს ჰქონდა ტიკისება გოგონი დაკარგეთ ხუდანგასი კი არა გიგანტური ჰესები საქართველოს კი არ უნდა აშენდეს. ამაზე თუ მზად არ ახარ, მე დღეს აქედან დემონსტრაციულად წავდივარ. ჩვენ მზადა ერთანისთვის ვარ დასასრულებელი და ჩვენ წერილი გახლა ნამდვილად ამასარგებლებს. გადაიკეთოს გზები საქართველოს. დღეს აქ ორი პრობლემა: დეოკუპაცია და ბუნების გადარჩენა. არც ჩვენი არ უნდა აშენდეს, არც გიგანტური ჰესები საქართველოს კი აგებულია და თქვენ ჩაწერილი ხართ სიტყვაში და ჩვენ გავხდით. საქართველოს არ უნდა არჩედეს. არ თვალეთში, არ საჭალე ბიტუმედეს. შემაღლა ხო ძალიან ხოთ რა, ნუ აღებ თამიმ დორობა. ჩვენ ხარ ჩაწერილი. სწორედ ეს თემიზი და ჩვენ თქვენი ცითავის შესახებ და არ ამკონია რა კიდე ასეთი აჟიოტაჟი სიწმინდოდეს. თქვენ ახლა ჩვენ ყველა სამართლებრივი ნორმის დაცვით გვინდა დავუმტკიცოთ რომ ეს არის არასწორი პროექტი და არასწორი პროექტებს ვინ ნობირებს სწორედ ამის გამოვლენა გვინდა. თქვენ ბატონებს აჟა. მოგესალმებით. ნისი დათვა შეუძლებელი. ეხლა ფინანსური
სარგებელი რა შეიძლება იყოს. ამის მეთოდოლოგია არსებობს. ამას ჩვენ ვითვლით. და გამოდის, რომ მათივე ციფრებზე დაყრდნობით, საუკეთესო შემთხვევაში ამ პროექტს, რომელიც სულ რაღაც 50 წლით გრძელდება, 50 წელზეა გაფლილი, ფინანსურად უნდა ისარგებლოს სახელმწიფომ, ანუ ბიუჯეტმა, ჯამში სადღაც 900 მილიონით. 900 მილიონი 50 წლის განმავლობაში. ეს არის 18 მილიონი დოლარი წელიწადში, ანუ 30 მილიონი ლარი. ეს არის დღევანდელი ბიუჯეტის მხოლოდ 0.4%. აი რა არის მისი საბოლოო სარგებელი.